ნიკოლა, სარკოზი არჩევნებში გამარჯვებულ ფრანსუა ოლანდის პრეზიდენტის უფლებამოსილებას ოფიციალურად 15 მაისს გადააბარებს. ინაუგურაციის დღის მოახლოებასთან ერთად პრეზიდენტის ოჯახისადმი საზოგადოებრივი ინტერესი იზრდება. კარლა, ბრუნისგან განსხვავებით, მომავალი, პირველი, ლედი, ცნობილი ჟურნალისტია. 15 მაისიდან ელისე სასახლეში საფრანგეთის ახალი პრეზიდენტი და მომავალი პირველი ლედი გადავლენ. ბოლო 5 წლის განმავლობაში ამ კედლებში ნიკოლა სარკოზი და კარლა ბრუნი ცხოვრობდნენ. ამ ორ წყვილს შორის განსხვავება თვალსაჩინოა. ფრანსუა ოლანდისა და ნიკოლა სარკოზის განსხვავებული პოლიტიკური მწამსის გარდა, მათი მეწყვილეებიც სხვადასხვა სტილისა და იმიჯის ქალბატონები არიან. კარლა ბრუნი, როგორც სუპერმოდელი და მომღერალი, გათხოვებამდე ყოველთვის ჟურნალ-გაზეთების პირველ ყდაზე იყო. მას შემდეგ კი, რაც პირველი ლედის ტიტული მიიღო, უფრო თავდაჭერილი გახდა. ახალი პირველი ლედი კი პოლიტიკური ჟურნალისტია, ასე რომ ერთ შემთხვევაში საქმე გვაქვს შოუ-ბიზნესთან, მეორეში კი უფრო სერიოზულ კარიერასთან. კარლა ბრუნისგან ვალერი ტრიერვაილერი ჩაცმის სტილითაც გამოირჩევა. ერთ-ერთ ინტერვიუში მან აღნიშნა, რომ ცნობილი დიზაინერის კაბა მხოლოდ ერთხელ, ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობის დროს სასახლეში სადილზე ეცვა. საფრანგეთის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა მომავალი პირველი ლედის სახელიც კი არიცის. მისი სახელი გამიგია, მაგრამ ვერ ვიხსენებ, თუმცა სახეზე ვცნობ. წინა საარჩევნო კამპანიის დროს მომავალი პირველი ლედი ფრანსუა ოლანდისთან ერთად ხშირად ჩნდებოდა, თუმცა მედიის ყურადღების ცენტრში ყოფნას ფოტოგრაფობას ამჯობინებდა. ვალერი ტრიერვაილერი და ფრანსუა ოლანდი ერთად უკვე რამდენიმე წელია ცხოვრობენ, თუმცა ოფიციალურ ქორწინებაში არ არიან. ამ საკითხს არც უახლოეს გეგმებში განიხილავენ. ოლანდისთან მას საერთო შვილებიც არ ყავს, წინა ურთიერთობიდან კი 3 ვაჟი ზრდის. ფრანსუა ოლანდის კი პოლიტიკოს სეგოლან რუაიალთან 30 წლიანი არაოფიციალური თანაცხოვრებიდან 4 შვილი ყავს.